1992 წელი. უგნება დაყოფილი თბილისი და დაპირისპირება სხვადასხვა ბანდფორმირებებს შორის. სწორედ ამ დროს ქალაქში ვერელი თორაძეები დიდი გავლენით სარგებლობდნენ. უჩურად ცხოვრობდი ჩემი ძმები რა. გეკითხავ, დიდრებს ართმევდნენ და ღარიბებსი ანაწილებდნენ. ფანატიკოსები იყვნენ რა ამ წესრიგის თუნდა. რაღაც ხოთავიანთი წესრიგი ქონდათ, ხო, არანორმალური რაღაც ისე წაართვა და სხვა სისტემ, ხო, წესრიგი არ არის, ხო? მაგრამ ამა თავიანთი რაღაც ქონდათ, რა თავისებურად დაალაგებდნენ ცხოვრებას. თორაძეები თბილისში, სევასტოპოლის ქუჩაზე ცხოვრობდნენ. მშობლებს 10 შვილი, 5 ბიჭი და 5 გოგო ჰყავდათ. 1992 წელს ძმები ვერის საძმოს, ეგრეთ წოდებულ ბოროტებს დაუპირისპირდნენ. პირველი შეტაკება კალანდაძის ქუჩაზე მოხდა. მაგრამ გეუბნებიო ხო და თავიდანაა და ახლა მოკრიჭი ეგრე და დონე ეგრე რომელიც ფასტი რომ უბრალოდ აფოთო აფოთო შევდა შევდა შენი დაპირისპირებულ დაჯგუფებებს შორის საქმის მოსაგვარებლად კანონიერი ქურდები ერთვებიან. პირველი იყო ბერტია, რომელმაც ბიჭები შესარიგებლად ვერის საძმოსთან მიიყვანა. იგი თუმცა პირობა დაიწყო. მოსალაპარაკებლად მისულ უიარაღო თორაძეებს სადარბაზოში ცეცხლი გაუხსნეს. ბაშიმი! შედეგადაც იმედა დაუჭა. თუმცა იმ დღეს თორაძეები სიკვდილს გადაურჩნენ. ვოკალი შემდე! დაპირისპირებულების შესარიგებლად ამჯერად უკვე კანონიერი ქურდი პაატა ჩაიძე ერთვება, რომელიც თორაძეებთან სახლში თანმხლებ პირებთან ერთად ადის. საუბარი მთელი ღამე გრძელდება. მოლაპარაკებები უშედეგოდ სრულდება. თორაძეები შეურაცხყოფის პატიებას არ აპირებენ. რომელი მხარე პირველი ატეხავს რომას, სისხლი დაიყარა და ისევ თორაძეების წინააღმდეგ. პლატოზე მომხდარ ინციდენტს თორაძეების მეგობარი ნემცეცა ცნობა. ლაშა თორაძე სახლში დაჭრილი მიიყვანეს. 3 მარტი გამთენიისას უფროსი ძმა ზაზა თორაძე თბილისიდან გააბარეს. შუა დღისას კი ვერის სასაფლაოსთან მანქანით მომავალი თორაძეები ჩაცხრილეს, რის შედეგადაც ლაშა და მისი მშობლები ზაური და იზო ადგილზევე გარდაიცვალა. ეს რომები რო ატყდა, გავიგეთხმა, ფანჯრებიდან მიხედებოდით თელი ლამპები და ვერაფერი ვერ გავარკვიეთ რა ხალხი ამოდიოდა სამაგური ხალხი. სროლის მაგავიგეთ, ესე ავტომატიზა, რაღაც სროლების მაგავიგეთ, სასაფლაოს პირდაპირ. Ну, კარები მოაქვდა, ეს კაგაცის ფულეს ყველაფერი და ну, მე როგორც მოვიდა ამბავი, რომ აი ესე რაღაცა მოხდა, რომ თორაძეები ჩასხდნენ. თორაძეების საცხოვრებელ სახლს ალყა ფორმიანმა შეიარაღებულმა პირებმა შეუარყვეს. ეს მეზობლები შეშინდნენ, ხა ეს ქომოდან რაღაცას სახლებები თენი ბეტერი ორი მოაყენეს თუ ერთ-ერთი მახსოვს უეჭველით. გაივსვა ქეურობა ფორმიანებ და რა ვიცი ესეთ ხალხით, იარაღიანი ხალხით და ქვემოთაც რაღაც ესეთი ტექნიკა მოაყენეს რაღაცა და
პროკურორი მოიყვანეს, ვითომ პროკურორი რაღაც ქაღალდ ნაგლეჯი მაჩვენეს, ვითომ რომ ქონდათ უფლება, ესე იგი, ფსევდონიმურად ორდერებით რა. Ну, будешь там ждать, если гаправება უნდა რა, იმის რომ აი ყველაფერს ვაგებთ კანონიერად. გადარჩენილი თორაძეები, კახა, პატა და იმედო ხუთდასთან ერთად მეზობელმა თამარ მოდოდაშვილმა შეიფარა. შევთავაზე კახას ბიჭებს, რომ დავმალავდი საწოლთან, საწოლის ქვეშ. ადგილი იყო ლეიბები მეწყვეთ და ამოვიღებ მეთქი და დაიმალეთ იქთო და არაო, არაფრითან. მე უკვე მუქარები იყო, კარებზე ბრახონი და ამიტომ ახამ გადაწყვიტა რომ კარები გაიღო. გავაღეთ კარები, შემოვიდნენ. და ორი ირბიანები და ისროლეს იბედას და კახას და მე ფეხში დავიჭერ. დანარჩენები ყველა გადავჭერ. მე თავი დაანები. მოსკოვიდან თბილისში დაბრუნებული ზაზა თორაძე გაუჩინარდა. ორი წლის შემდეგ კი თორაძეების ნაბოლარი ძმა, თორაძეების გვარში მოხვდა. დაარუნდოდა თუ ამ თორაძეების გახარება და გამოჩენა. იმდენად შურდა და კლავდა ამ თორაძეების სიძლიერე, სიუაჟი კაცეს პრავედლივობა და ეს ყველაფერი ვაფშე თავიდან ბოლომდე. ბოროტოს ანადგურებს ეს რა. თორაძეების ოჯახიდან მხოლოდ დები გადარჩნენ. 4 და თბილისში ცხოვრობს. თორაძე ქვეყანა დატოვა და ამჟამად ამერიკაში იმყოფება. ვინესაც თორაძეები ცხოვრობდნენ, დღეს უკვე სხვა საკუთრის. მე რო ვიყიდე ეს ბინა 2000 წლის 2000 წლის აგვისტოში. და მე გავიგე მეზობლობის გამო ეს ყოფილა თორაძეების ბინა, სადაც მოხდა ტრაგედია. 23 წლის შემდეგ ოჯახის ტრაგედია ამერიკაში წასულმა და ყველა მაღაზიებს პრობლემა ის ქონდა რომ ანუ არ იცოდნენ დაედოთ არ დაედოთ ეს სკანდალური თორაძე. თორაძე გვარი როგორც კი გაიჟღერა, ეგრევე პანიკა წამოვიდა რა. და მიწერილია ამაზონზე წერილი რომ ამ ციგნში რაღაც ისეთია რომ შეიძლება ხალხი გადაკიდოს ერთმანეთს და რაღაც საშინელებები და ამოღებულია იმიტომ რომ ვერ გაარჩიეს ენა და ეხლა მაგის თავი ვისაგ რა. და მომიშორეს ესი ამაზონიდან საბასთან გაუშვი ვიღაცა და ხო ვიცი თუ უკვე გავიგეთ რომ აქ ციგნზეო და უნდა წავიკითხო თუ დადეთო და თუ ძალიან ნაცნობი სახელები და გვარებია პრობლემები ჩვენ არ გვინდა და უკაცრავად ეხლა იგი უარი არ არის. თამონეს თქმით თორაძეების ტრაგედიაში ნაცნობი გვარები ფიგურირებენ. მასთან ინტერვიუს დროს გაშხერებული გვარებიდან თითოეულ მათგანს დავუკავშირდით. თუმცა ამ თემაზე საუბარი არის შემდე არ არის გამოძიებული საქმე, რომელსაც 7 ადამიანი შეეძია. ეს საკითხი ამ დრომდე ღია. ვერელი თორაძეების გარშემო დასმა. ყველა კითხვა პასუხს გაუწევდა.